İrakli Kobakhidze aghnishul ganzkhadebas ukve moqva politikuri shefasebebi detalebit Tatia Maqashvili guertoba pirdapir etershi. Tatia gizmet. Savaluto fondis monatsemebs da aseve Irakli Kobakhidzis ganzkhadebebs shefasebebi moqva rogorts martveli gundis mkhridan ise opozitsiis mkhridan. Kobakhidzis mtavari gzavnili savaluto fondis monatsemebtan dakavshirebit iqo rom 2030 tslistvis sakartvelochi mtskhovrebi khalkhis tskhovrebis done da Evrokavshiris kveqnebshi mtskhovrebi khalkhis done anu sxvaobam doneebs shoris minimumamde ikneba shemtsirebuli amastan ertad Irakli Kobakhidze განაცხადა სავალუტო ფონდის მონაცემებთან დაკავშირებით, რომ მოსალოდნელი არის, რომ ასევე 2028 წლისთვის შემცირდეს ცხოვრების დონეებს შორის სხვაობა. Ამასთან ქართული ოცნების თავმჯდომარე აცხადებს, რომ ეს სხვაობის შემცირება და ეკონომიკური ზრდა არ არის დაკავშირებული მხოლოდ და მხოლოდ რაიმე გაერთიანებებში გაწევრიანებასთან, მათ შორის ევროკავშირში გაწევრიანების ფაქტორთან, რადგან ქართული ოცნების თავმჯდომარე აცხადებს, რომ ხშირ შემთხვევაში, მათ შორის საქართველოს მაგალითზე, მნიშვნელოვანი არის, რომ ეკონომიკური ზრდისთვის ქვეყანას მართო გუნდს ჰქონდეს სწორი ეკონომიკური პოლიტიკა, რასთან დაკავშირებითაც Irakli Kobakhidze აცხადებს, რომ ქართული ოცნება სწორ პოლიტიკას ახორციელებს, მათ შორის სამშვიდობო პოლიტიკის მიმართულებით. Irakli Kobakhidzes განცხადება და სავალუტო ფონდის შეფასებები გასაკვირი არ ყოფილა მართველი გუნდის სხვა წევრებისთვის. ისინი აცხადებენ, რომ ქართული ოცნების მიზანი არის სწორედ, რომ საქართველოში მცხოვრები მოქალაქეები ცხოვრების დონე გაუმჯობესდეს, თუმცა მართველი გუნდის ამ შეფასებებს, ისევე როგორც ქართული ოცნების თავმჯდომარის შეფასებებს, არ იზიარებს ოპოზიციის ნაწილი. ისინი აცხადებენ, რომ ქართული ოცნების მართველობის პირობებში, მათი ხელისუფლებაში ყოფნის პირობებში, მოსალოდნელი არ არის, რომ საქართველოში ეკონომიკური ზრდა უფრო გაიზარდოს. Tu gavutvasın katıl olsun biz kendi sorunlarımızı kopmuş tertemiz tertemiz daha iyi mekanı mı kurdu daha sonra mı bir tertemiz açık olup zence nakleb naklebi ya oraya da kurdu artık biz zaten am masuk kaç diş tepi daha tu gavetse bir romeli mi asıl kaç akşam sabah mı tertemiz peki ana sana mı bir tür kaç çamur çene ki de upro gavma bu debada gavma bu debada da absolut da tarar real historia tu gavutvasın trak debada am tertemiz biz kalmalı başı iyi sorum çünkü mamotçi na Avrupa'lı kaç nevi se rigeb şey ჯერვარის ხელისუფლების ეკონომიკური პოლიტიკის შესვლა რაც შეუძლებელია ამ ხელისუფლების შესვლის გარეშე. 12 წელია ქართული ოცნება ხელისუფლებაშია და ისინი რომ დიდრდებიან ეს ყველა მიცის, მაგრამ ხალხის გამდიდრების ჯერჯერობით არაფერი არ გვინახავს, ამიტომ ეს ცარიელი ფუჭი დაპირებები რამდენჯერ უნდა აჭამონ ამ ხალხს, ეს ხალხმა უნდა გადაწყვიტოს საბოლოო ჯამში რამდენად დაიჯერებენ ის ისინი ამით. მე მგონი ძალიან კარგად იყო ახსნილი ლოგიკურად დამაჯერებელი რაც ყველაზე მთავარია ალბათ. Და არითმეტიკული სიზუსტით ალბათ გაანალიზებული სამომავლო საქართველოს პერსპექტივები სამომავლო იმ თვალსაზრისით თუ როგორი იქნება ეკონომიკური ზრდა და როგორი იქნება მათ შორის მოსახლეობის კეთილდღეობის დონე უახლოესი წლების განმავლობაში. ეს ეყრდნობოდა რა თქმა უნდა ეს ანალიზი იმ გამოცდილებას რომელიც არსებობს საქართველოში ამ თვალსაზრისით და რომელიც სხვათაშორის იმავდროულად კორელაციაში არის საერთაშორისო გამოცდილებასთან. ეს სრულად ვიზიარებ რა თქმა უნდა იქ გამოთქმულ მოსაზრებებს იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს აქვს სერიოზული პოტენციალი საიმისოდ, რომ უახლოესი წლების განმავლობაში მას ჰქონდეს რეალურად ხელშესახები და ძალიან სერიოზული წინსვლა ახალი შესაძლებლობების რეალიზების პროცესში. პირველ რიგში ეს არის მიზანი, მიზანი რომელიც გვაქვს, რომ 2030 წლისთვის საქართველო იყოს ბევრად უფრო წინ წასული ეკონომიკურად, უფრო მეტი შესაძლებლობები და საქართველოს მოქალაქეებს ჰქონდეთ ცხოვრების უკეთესი პირობები. ამის საფუძველი შეიძლება შექმნას სწორმა ეკონომიკურმა პოლიტიკამ და სწორი ეკონომიკური პოლიტიკის შედეგად ქვეყანას ჰქონდეს დამსახურებულად ადგილი უკვე მოწინავე ქვეყნებს შორის. ეს არის მიზანი და ამ იმედებს გვაძლევს სწორედ ის შედეგები, რაც დღეს აქვს საქართველოს ამ მიმართულებით და ის შესაძლებლობები, რომელიც არსებობს ჩვენს წინაშე და ამ შესაძლებლობების გამოყენების გზები, რომელიც არის ასევე ჩვენი გეგმა. Savaluto fondis monatsemebs gamoexmaurden ekonomikuri sferos tsarmomadgenlebi mati natseli atskhadebs rom sxvaoba sakartveloshi mtskhovrebi khalkhis tskhovrebis donesa da evrokavshiris ogi erti kveqnis tskhovrebis dones shoris ar aris sagangasho da ertis mkhrev matvis ar aris gasakviri es sxvaoba ikidan gamomdinare rom rogorts ekonomistebis natseli atskhadebs sakartvelos bolo tslebis ganmalobashi mnishnelovan gamotsoebtan moutsia gamklaveba gulisxoben isini bolo 30 tsels tavis mkhrev ki amboben rom am sxvaobis shemtsireba aris
შესაძლებელი სწორი ეკონომიკური პოლიტიკით, ასევე სამშვიდობო პოლიტიკით, რასთან დაკავშირებითაც მათი ნაწილი აცხადებს, რომ საქართველოს მთავრობას სწორი პოზიცია უკავია. Ვერ ვიტყოდი რომ რაღაცა განსაკუთრებული სხვაობა საქართველოსა და ევროკავშირ შორის, რა თქმა უნდა არის სხვაობა, საგრძნობია, მაგრამ არა იმდენად დიდი უფსკრულია საქართველოსა და თუნდაც დასავლეთ ევროპულ ქვეყნებს შორის, რომ ამისი აღმოფხვრა შეუძლებელი იყოს. იმდენი სირთულე ქონდა საქართველოს გადასალახი, რომ რა თქმა უნდა რთული იქნებოდა და შეუძლებელიც იქნებოდა, რომ ჩვენ მოწინავე ყოფილიყავით ამ მიმართულებით, თუმცა საქართველოს სწრაფი და დინამიური ეკონომიკური ზრდა იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ ჩვენ სწრაფად დავეციოთ წარმატებულ ქვეყნებს, თუმცა რა თქმა უნდა ეს საკმაოდ დიდ დროს წაიღებს, წლებს, მაგრამ თუ სწორი ეკონომიკური პოლიტიკა გვექნება, თუ სწორი მიზნები გვექნება და მათ შორის ევროკავშირთან წარმატებებს ოპერატიულად მივაღწევთ, იგივე ასოცირების იქნება თუ შემდგომ ინტეგრირების ჭრილში, მაშინ საქართველოს აქვს ნამდვილად პერსპექტივა, რომ საკმაოდ სწრაფ რეჟიმში დაიმკვიდროს ადგილი წარმატებული ქვეყნების გვერდზე. მთლიანობაში საქართველოს პოლიტიკა ერთი მშვიდობის შექმნის და შენარჩუნების კონტექსტში და მეორე თავისუფალ ბაზრის თამაშის პრინციპების ჭრილში საკმაოდ სწორი პოლიტიკა. საქართველოში ცხოვრების დონესთან და ეკონომიკურ ზრდასთან დაკავშირებით მონაცემები გამოაქვეყნა საერთაშორისო სავალუტო ფონდმა, რომელიც მოიცავდა ასევე სხვა ქვეყნის მონაცემებსაც. მადლობა თათია, თათია მაყაშვილი იყო პირდაპირ ეთერში.